საღამოს 7 საათზე რუსული კანონის საწინააღმდეგო აქცია გამართება ზუგდიდში, სკეითპარკის ტერიტორიაზე. აქციის ორგანიზატორებსა და მონაწილეებს აქვთ მოლოდინი, რომ საზოგადოების პროტესტი ისეთივე შედეგს გამოიღებს, როგორც შარშანდელმა მარლის აქციებმა გამოიღო. აქცია ზუგდიდში დაახლოებით 2 საათს გასტანს, იგეგმება მსვლელობა სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციის მიმართულებით. გამოხმაურება არის ძალიან დიდი, ფაქტობრივად ყველა ასაკობრივი ჯგუფის მხრიდან, ახალგაზრდები, საშუალო ასაკის ადამიანები, ანუ ყველა ის ადამიანი, ვისაც აწუხებს ეგ კანონი და ვინც თვლის, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში. ამდენად აქცია გამართება სკეითპარკის მიმდებარ ტერიტორიაზე. უწოდებ ყველას, ვინცაც თვლის, რომ ეს კანონი არის რუსული და მისი, ასე ვთქვათ, რეალიზება საქართველოს სასწევს უკან, გამოვიდნენ და ერთად გაუპროტესტო რუსული კანონი. აქცია დაგეგმილია სამეგრელოში მოქმედი მესამე სექტორის და ახალგაზრდების მიერ და ველოდებით ძალიან ბევრ ადამიანს აქციაზე. გამომდინარე იქედან, რომ ძალიან დიდია და ფართოა პროტესტი ამ საკითხთან დაკავშირებით. მიზეზი, როგორც შარშან წელსაც სამწუხაროდ არის ის, რომ გვიწევს ისევ გაპროტესტება ეგრეთ წოდებული რუსული კანონის და ვფიქრობთ, რომ აუცილებლად დადებს ეს აქციები და პროტესტის ტალღა შესაბამის შედეგს.